Ექვსი წელი ზურავაზაგაშვილის სკოლობიდან აქცია რესპუბლიკური საავადმყოფოდან დაიწყო და პროკურატურის შენობასთან დასრულდა. თუმცა მანამდე სპეცოპერაციის ადგილზე ყოფილ კორტებთან აქციის მონაწილეებმა რამდენიმე წუთით გზაც გადაკეთეს. მსვლელობისას სიგნალ სოლიდარობის ნიშნად შემხვედრი ავტომანქანებიც იძლეოდნენ. საყვირებით და მთავარი ლოზუნგით დაისაჯა მკვლელები საპროტესტო მკვლელობის მონაწილეებმა 6 წლის წინ სპეცოპერაციის დროს მოკრული ზურაბ ვაზაგაშვილი და ალექსანდრე ხუბულოვი დაიხსენეს. სპეცოპერაციაში მონაწილე შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნების გაზრდის მოთხოვნით საპროტესტო კოლონამ თბილისის რამდენიმე ცენტრალური გამზირი გაიარა. ეს არის მსვლელობა, ეს არის პროტესტის სიგნალი, სიცოცხლის სიგნალი, ღირსების სიგნალი, რადგან კიდევ ერთხელ ავიმაღლოთ სამოქალაქო საზოგადოებამ ხმა. ეს დანაშაული აუცილებლად იქნება გამოძიებული, ჩვენ დავპირდით ქართულ საზოგადოებას, ჩვენ დავპირდით ამ ოჯახებს, რომ ჩვენი თავგანწირვის ფასადაც კი ჩვენ ამ საქმეს ბოლომდე მივიყვანოთ. საპროტესტო მსვლელობა კორტებთან ხალხმრავალი აქციით გაგრძელდა, რომელსაც პოლიტიკური პარტიის არასამთავრობო სექტორისა და საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები შეუერთდნენ. ვაპროტესტო, ვითხოვთ ერთ რამეს, სამართალს, რომელსაც ვერ მივახტიეთ 6 წლის განმავლობაში და ველოდებით სტრასბურგიდან. ძალიან ცოტა დრო დარჩა იმ დღემდე, როდესაც ყველა დამნაშავე აგილს პასუხს. აი ამ შემოდგომაზე არის ის ბოლო დღე, როდესაც დამნაშავეები პასუხს აგებენ კანონის წინაშე. 6 წლის წინ 2 მაის სპეცოპერაცია შინაგან საქმეთა სამინისტრომ ჩაატარა. ოფიციალური ინფორმაციით ვაზაგაშვილი და თანხლები პირები ბინის დასაყაჩაღებლად მიდიოდნენ. ამ ვერსიას თავიდანვე არ ეთანხმებოდნენ დაღუპულთა ოჯახები. დღეს 6 წლის შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრო აცხადებს, რომ გენერალურმა ინსპექციამ რამდენიმე წლიანი გამოძიების შემდეგ ვერც გარდაცვლილებისა და ვერც პოლიციის ბრალეულობა ვერ დაადგინა. კორტებზე გამოძიება ჩატარდა დიდი ხნის წინ და გამოძიების შედეგად დადგინდა, რომ პოლიციელების ბრალეულობა არ გამოიღოს შესაბამისად, ისინი მართლაც არ არიან დასჯილები. კორტებთან ჩატარებულ სპეცოპერაციას, რომელსაც ორი ახალგაზრდის სიცოცხლე შეეწირა, უკვე ეწოდა კორტების ტრაგედია, რომელიც თავის განაჩენს ახლა უკვე ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლო ველოდება.